Oda am daskuna zevika vitivisuli da motsviden es pralevi da pizdavit zevidan chem bizashvili. Ronia kobatseze zevida napadenia. Ratom iqo Ronia kobatsis mimartkan. Azze. Rato da chota is ari da aktivurats da. Aktivurobs am imaze sakmes. Da maina mats imaze khonda sakme da akhla ik miushvevda monies. Godovda kit biche mak eriger da imis meri agar maksus ra mokta. Рад მომხდა რამე თუ წამევედე რამე და დევეციაზე არო. კაცი დგას იქ პოლიცია და ხმას არიღებს და ამდენი მთვრალები ესენი ვერ ჩაყარა და ვერ წეიყვანა და იქ ვერ შეყარა თუ მილიცია არ არის. იქ და პოლიცია არ არის. და პოლიცია არერთვოდა ამ არერთვოდა. ვი ამდენი ახალგაზრდები ურტყამდნენ აგერ ჩვენზე და ჩვენი ხალხი აშველებდნენ ისევ. მაგაზე უკვე იყო რა გადაწყვეტილი რომ გამოყოფილიყო ნა ტერიტორია და ადგილი მიწა ამ დროს მევიდნენ და დაგვიშინეს და გაგულახეს რა რო ვთქვა ასე და ის პიროვნებამ და დაიკითხოს გამგებელი იყო იქა და ყველაფერი აბსოლუტურად დაინახა თავისი თვალებით და გაიგონა და ჩვენზე მოიტანა იერიში სოფლის ახალგაზრდობა ქრისტიანული მხრიდან იმის გულისთვის რომ ჩვენ ვითხოვთ სასაფლაოს და გვეკუთვნის გვინდა თავრობამ დაგვიმტკიცა გვაძლევს მაგრამ სოფლის მოსახლეობა ქრისტიანული მხრიდან არის წინააღმდეგ რა და ვარ ვიცი ვინ დამარტყა ყველა გვირტყავდა რა ერთი სიტყვით დატოვოს გამგებელმა სკამი დატოვოს და წავიდეს გამგებელმა რატომ ხალხი შეყარა აბუნდა იყო ჩვეულებრივი თავდასხმა რომ არ ყოფილიყვნენ ბიჭები ჩემ ქმარს ჩაქოლავდნენ იქ ქვეცოლი ხარ გვერდით და ქმარზე ობნებიან შენი ცოლი შენი დედა ჩაქოლეთ მაგის ყველაფერი თავდასხმა სამართალდამცავები ამ დროს რას აკეთებენ იყვნენ არაფერს იდგნენ პირიქით ჩვენ გვეუბნებოდნენ გაჩერდით და ჩვენ ვიცავდით ჩვენ თავს არავის არაუღია არავის ხელი რაც მოხდა ეს არის აშკარა დისკრიმინაცია ეს ასე არ შეიძლება მუსლიმებს მინარეთი უნგრიო მეჩეთში უბრძალო სასაფლაოზე და საფლავება აუბრძალო და საშუალება არ მისცე და უყონებლივ ვთხოვთ და მოვითხოვთ ჩვენი ხელისუფლებისგან ჩვენი უფლებების დაცვას ადრიანის მუნიციპალიტეტის გამგებელი ქუჩაში და გზაში არ უნდა წყვეტდეს საქმეს ის უნდა აგვარებდეს იურდიულ ჩარჩოებში ყველა საკითხს და აზრთა სხვადასხვაობა ყოველთვის იქნება სხვადასხვა მრწამსისა თუ რასის ასე ვთქვათ სუბიექტებში